ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესაც სწავლოთ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. Რა პრობლემები აწუხებს მოსახლეობას სოფელ მუსხში? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. Სოფელ მუსხში უამრავი პრობლემები არის, მათ შორის გამოყოფდი სამ ძირითად პრობლემას. ეს არის გზა, წყალი და ნაგავი. დავიწყებ წყლით. წყალი არის დაუქლორავი, რაც ძალიან დიდ პრობლემას უქმნის სოფლის მოსახლეობას. ასევე არის გზის პრობლემაც. გზა არის ძალიან დანგრეული, ესე ვთქვათ, და ავტომანქანებს უჭირთ ამ გზაზე სიარულ და აფერხებს მოძრაობას. ასევე არის ნაგავი. ნაგავი ფაქტიურად ყრია მთელი სოფლისა მდინარეებში. სოფელს ესაჭიროება კეთილმოწყობილი გზები, ცენტრალური გზასთან ერთად შიდა გზების მოწყობა, გჭირდება სისუფთავე, სადაც სისუფთავისთვის საჭიროა ურნები, აგრეთვე სოფელში, ხე-ღელეში თუ სადღაც და მდინარის პირები დანაგვიანებულია ძალიან და მიხედვა უნდა ყველაფერს. ამისათვის მოვითხოვთ დახმარებას. ნაგავსაყრელი არა აქვს სოფელს. Da გამოყოფენ თავისთვის მოსახლეობა ცალ-ცალკე უბნების მიხედვით რაღაც განსაკუთრებულ ადგილებს, სადაც იყრება ის ნაგავი და სოფელს მუსხში ძალიან ბევრი პრობლემა გაწუხებს, მას შორის წყალი, გზა და ნაგავი. წყალი ძალიან არქლორავენ, რა და ძალიან ცუდია სოფელ ხალხისთვის.